ოჯახის ახლობელი არის ჩემი, რომელსაც ჰქონდა ჩიყვა, ჰქონდა 4 კვანძი და ძალიან რაღაცნაირად ისე იყო განწყობილი ამ პროდუქტების მიმართ, რომ არ უნდა დაელია. მაგრამ ისე მოხდა, რომ დავარწმუნეთ, რომ არ აწყენ და პირიქით, რომ შეეძლო მიიღო. მართლაც მიიღო ლივი, ნახევარი ფლაკონი ქონდა მიღებული, როცა ექიმთან ჩაწერილი იყო და ზუსტად იმ კონსულტაციაზე მივიდა. ნახევარი ფლაკონი ლივი ქონდა მიღებული და ერთი ფლაკონი ჯენსამი ქონდა მიღებული. ამ 4 კვანძიდან იყო 2 დიდი, 2 პატარა. ისე მოხდა, რომ 2 პატარა იყო გაჩერებული, ზრდაში შეწყვეტილი ქონდა და 2 კიდე ცოტათი გაზრდილი იყო. მიუხედავად ამისა, მაინც გააგრძელა პროდუქტის მიღება, ერთი ბიოპსია აქვს გაკეთებული, 3 ჯენსამი და ეს ერთი მთლიანი ფლაკონი ლივი რო ჩამთავრა, ისე უბრალოდ გადამოწმის მიზნით წავიდა ისევ ექიმთან აინტერესებდა და 4-ვე კვანძს ზრდა ქონდა შეჩერებული. გადის ისევ მკურნალობას, ხებულობს ისევ პროდუქტებს და ველოდები, შემდეგ როცა მივა ექიმთან, აინტერესებს ძალიან რომ რა მოხდა, რა ცვლილება აქვს და იმედოვნებს, რომ იმედია სულ გაქრა, სულ გაჩერდა და აღარ არსებობს ეგ ჭიყვი, იმიტომ რომ ძალიან უენერგიობა ქონდა, დაღლილი იყო, სულ გაღიზიანებული იყო, ყველაფერზე ჩხუბობდა, თითქოს ეძებდა რაღაც მიზეზს, რომ მეჩხუბად და გოება-განწყობა ქონდა ძალიან რთული. მაგრამ ეს ყველაფერიც გამოუკეთდა თან ისე, რომ თვითონაც ვერ შეამჩნია, როდის მოხდა ხასიათის ცვლილებაც.